საღამომშვიდობის ადგის მთავარი თემებითა და მოვლენებით პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა ცხრის ნახევარზე. ახალამბებს ნიკოლოზ რობაშვილი გაგაცნობთ. საქართველოში დაღუპულ სამხედროებს გლოობენ გლოვის დღეს რუსთავით შეუერთდა. დაღუპული სამხედროების საპატივსაცემოდ მერიისა და საჯარო სამსახურის ყველა შენობაზე დროშები მთელი დღის განმავლობაში დაშვებული იყო. ადგილობრივი მთავრობა დაღუპული ჯარისკაცების ოჯახებს სამძიმარს უცხადებს. Რუსთავის ხელმძღვანელობა გამოთქვამს მწუხარებას ჩვენ ჯარისკაცების დაღუპვასთან დაკავშირებით ავღანეთში და რა თქმა უნდა მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოცხადებულია გლოვა და რუსთავიც უერთდება ამ გლოვას და ყველა სათანადო ღონისძიებები ქალაქში ამასთან დაკავშირებით ჩატარებულია. Zustad sami dghis tsin mojahedebis mier mitanili erishis shedegad sami kartveli jariskatsi daighupa 27 kim dzimet dashavda 16 maisi kveqnis pirvelma pirma glovis dghe davganetshi terroristuli tavdaskhmis shedegad daghupuli kartveli samkhedroebis sapativsatsemot gamoatskhada Serjant Zviad Davitadzis, Kapralebis Aleksandre Kvitsinadzisa da Vladimir Shanavas, Tsxedrebis Samshobloshi, Dges Dili 10 Saatsa da 30 Tsutze Tbilisis Saertashorisu Aeroportshi Chamoasvenes. Samglobiaro Tseremonias Daghupulta Ojakhis Tsevrebtan Ertad Irakli Alasania, Gaertianebuli Shtabis Khelmtsxvaneloba Amerikis Saltsho Tsarmomadgenloba da Sva Magal Chinosnebi Estrebodnen. Akvartrom პატივი მივაგოთ დაღუპულ ქართველ ჯარისკაცებს, რომლებმაც თავი გაწირეს არა მარტო საქართველოს უსაფრთხოებისთვის, არამედ ნატოს ალიანსისა და მთელი მსოფლიოსთვის. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ სწორედ მათ ხსოვნას. სამშობლოსგან შორს, სამშობლოს სამსახურში, ზვია დავითაძემ, ალექსანდრე კვიწინიძემ და ვლადიმერ შანავამ ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის გაწირეს თავი. Ეს იყო ჩემთვის პირადად დიდი დარტყმა. იმიტომ რომ ამ გმირ ბიჭებთან ერთად შევხვდი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს შირგაზის ბაზაზე და პირადად გავიცან ისინი. საქართველოსთვის თავის გაწირვა ღირსეულთა ხვედრია. დარწმუნებული ვიყოთ ყველა, რომ ამ გმირი ბიჭების თავგანწირვა მიგვიყვანს მიზნამდე. Ertian zlier sakartvelobde. Afganetis saertashoriso misiashi monatsile kartvelis samkhedroebis bazaze terroristuli tavdaskhma 13 mayis ganxortsielda. Helmandis provintsiashi baza Shirgazze sadats kartuli sheiaragebuli zalebis 42 batalionia dislotsirebuli titmqlelma terroristma da meabo kheta jgupma Yerishi miitana. Kartvelma samkhedroema Yerishi moigeries da qvela terroristi adgilze gaanadgures. Soret shetevis mogeriebisas daighupa 3 kartvelis samkhedro mosamsakhure. Terroristul aktze pasuxis mgebloba Talibanma aigo da momxdaridan maleve ganxadebats gaavtsela. Თავდასხმა მოჯაჰედმა დაიწყო, რომელმაც ასაფეთქებელი მასალით დატვირთული მანქანა ბაზის შესასვლელ ჭიშკარს შეაჯახა, რის შედეგადაც ბაზის დიდი ნაწილი დაზიანდა და მათ ბაზის ტერიტორიაზე შესაჭრელად გზა გაუხსნა. Ამის შემდეგ ბრძოლა ბაზის შიგნით გაგრძელდა. დაიღუპა ამერიკელი და ბრიტანელი, ასევე კოალიციის 50 სამხედრო და დაიჭრა სულ მცირე 15. ეს იყო ჰელმანდის პროვინციაში გაზაფხული ჯიჰადის თავდასხმების სერიიდან ყველაზე სისხლიანი ერთ ტრიანი თავდასხმა ოკუპანტ ტერორისტებზე. Მომხდართან დაკავშირებით დღეს ცნობილი გახდა, რომ აისაფის სამშვიდობო მისიაში საქართველოს შეიარაღებული ძალების მონაწილეობის თაობაზე პარლამენტის სპეციალურ დადგენილებაში ცვლილება შევა. Afganetshi daghupuli kartveli samkhedroebis samokhalako panashvidi dghes 7 saatze kashuetis eklesiashi gaimarta. Mat pativsatsemat mteli dghis manzilze shinagan sakmeta saministros qvela shenobaze mat shoris sajaro samsakhurebze droshebi dashvebuli iqo. Ევრიდიული დახმარების საკონსულტაციო ცენტრი მარნეულის მუნიციპალიტეტში დღეს ოფიციალურად გაიხსნა. ცენტრის მომსახურებით 130,000 ადამიანი ისარგებლებს, მათ შორის 80%-ზე მეტი ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელია. მარნეულის საკონსულტაციო ცენტრის გახსნას საქართველოს საჯარდასრულების პრობაციისა და ევრიდიული დახმარების საკითხთა მინისტრი და გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი ესწრებოდნენ.
ყველა მოქალაქისთვის ხელმისაწვდომი მართლმსაჯულება და უფასო იურიდიული კონსულტაციები. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება მარნეულის საკონსულტაციო ცენტრი, რომელიც 130,000 ადამიანს მოემსახურება, მათ შორის როგორც სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს, ასევე დევნილებს და ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლებს. Ცენტრის გახსნას ოფიციალურ პირებთან ერთად მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოქალაქეებიც ასწრებოდნენ. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკონსულტაციო ცენტრის გახსნა, იმიტომ რომ 130,000 ადამიანი, პრაქტიკულად 130,000 ადამიანს მოეხმარა მსახურება ეს ცენტრი და ამ მოსახლეობის 80% არის აზერბაიჯანელი, რომელთაც ძალიან ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ხელი არ მიუწვდება სახელმწიფო ენაზე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონსულტანტი, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ არის შერჩეული, ბრწყინვალედ ფლობს როგორც ქართულ, ისე აზერბაიჯანულ და რუსულ ენებს და პრაქტიკულად შეუძლია თავისუფლად მოემსახუროს ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ რეგიონში ცხოვრობს. მოხარული ვარ, რომ დღევანდელ ღონისძიებას ვესწრები. საქართველო უნდა ამაყობდეს იურიდიული სამსახურით. ეს არის ძალიან წარმატებული ნაბიჯი სამხრეთ კავკასიაში. ეს სამსახური ხელს შეუწყობს მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობას და მისასალმებელია, რომ სახელმწიფო აფინანსებს საკონსულტაციო ცენტრებს. საკონსულტაციო ცენტრი იურიდიულ დახმარებას არა მარტო მარნეულის მოსახლეობას, არამედ მუნიციპალიტეტის სოფლებში მცხოვრებ მოქალაქეებსაც გაუწევს. საჭიროების შემთხვევაში საკონსულტაციო ცენტრი მოქალაქეს რუსთავის ბიუროსთან დააკავშირებს. მარნეულის ცენტრში კონსულტაციები ორ ენაზე, ქართულად და აზერბაიჯანულად წარიმართება. უფასო იურიდიული დახმარება მოიცავს საადვოკატო მომსახურებას, ანუ სასამართლო წარმომადგენლობას სასამართლის საქმეებზე და ასევე იურიდიულ კონსულტაციას სამოქალაქო და ადმინისტრაციული სამართლის საქმეებზე. მოხარული ვარ, რომ შეირჩა ჩემი კანდიდატურა და რა ვიცი, ყველანაირად მოეცდები, რომ თავი გავართო ჩემზე დაკისრებულ მოვალეობებს. კარგად ვიცნობ აქაურ მოსახლეობას, თუ რა პრობლემები აქვთ საჯარო დაწესებულებებთან ურთიერთობებში. აღსანიშნავია, რომ მარნეულის საკონსულტაციო ცენტრი იურიდიული დახმარების სამსახურის მე-16 ოფისია საქართველოში. 2007 წლიდან ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში იურიდიული დახმარების სამსახურის 11 ბიურო და 5 საკონსულტაციო ცენტრი გაიხსნა. საკრებულოს დეპუტატი ივანე შათირიშვილი საქართველოს ფინანსთა მინისტრს წერილობით მიმართავს და რუსთავის კორპუსის შესყიდვების სამსახურის, ასევე ქონების მართვისა და პრივატიზების სამსახურის საქმიანობის შესწავლას თხოვს. შათირიშვილის განმარტებით აღნიშნული სამსახურის მიერ 2013 წლის ბიუჯეტთან მიმართებაში დაგეგმილი სამუშაოები კანონთა შესაბამისობის კუთხით უნდა მოხდეს და ფინანსთა სამინისტრომ რუსთავის მერიის სამსახურებში მონიტორინგი უნდა განახორციელოს. შათირიშვილი საკრებულოს მართვის სისტემაში საბოტაჟის ნიშნებზე საუბრობს. Ფინანსთა სამინისტროს სტრუქტურა მის არის ბიუჯეტზე უმთავრესი მაკონტროლებელი ორგანო და შემდგომ შესაბამისად ამისა იქ სხვადასხვა მექანიზმებია. არა ის მარტო ბევრს გონია რომ მარტო უნდა იყოს ეს როგორც ესეთი შესაბამისად აი დაჯის კუთხის ვიღაც. აქ არის მონიტორინგის შესაბამისობა. აირჩიე დემოკრატიამ სახელწოდების აქცია ქუთაისში პარლამენტის შენობასთან გენდერული თანასწორობის ქსელის წარმომადგენლებმა გამართეს. საპროტესტო აქციას, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში გენდერული ბალანსის დაცვას უკავშირდებოდა, საქართველოს ყველა რეგიონის წარმომადგენელი ესწრებოდა. ღონისძიება მიზნად გენდერული კვოტირებისა და ქალთა პოლიტიკური გაძლიერების კუთხით მოსახლეობისა და მთავრობის წევრების ინფორმირებას ისახავდა. პარლამენტში გენდერული თანასწორობის მოთხოვნის მიზნით 2011 წელს ქვეყნის მასშტაბით 32,400 ხელმოწერა შეგროვდა, თუმცა კანონ პროექტის განხ ილოს საკანონმდებლო ორგანო ჯერჯერობით არ გამოვა 32,400 ხელმოწერა. რითაც თქვა, რომ ქვეყანაში გვინდა იყოს მიღწეული გენდერული თანასწორობა. პარლამენტში უნდა იყოს აი ესეთი თანასწორობა ქალებისა და მამაკაცების. თუ კი ჩვენ ვირჩევთ დემოკრატიას, დემოკრატია ნიშნავს ქალსაც და კაცსაც და ასე რომ მხოლოდ კაცები არ უნდა იყოს მონაწილე დემოკრატიის. ბიძინა ივანიშვილი დღეს ეკონომიკური ინტეგრაციის თემაზე გამართულ კონფერენციას დაესწრო. შეხვედრაზე აღმოსავლეთ დასავლეთის სავაჭრო და ეკონომიკური დერეფნის გაძლიერებას ამ პროცესში საქართველოს და მთლიანად კავკასიის რეგიონის როლის განსაზღვრაზე იმჩელეს. პრემიერთან ერთად შეხვედრას ეკონომიკის მინისტრი და ამერიკული მხარის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ბიძინა ივანიშვილის განმარტებით აღმოსავლეთის დასავლეთის სატრანზიტო დერეფანის სტრატეგიული საკითხია და საქართველოს აქვს შესაძლებლობა ეს ფუნქცია იტვირთოს. აღმოსავლეთ დასავლეთის სატრანზიტო დერეფანის სტრატეგიული საკითხია და ის დიდად განსაზღვრავს საქართველოს და მეტიც ჩვენი რეგიონის როლს გლობალურ ეკონომიკაში. საქართველო ამ დერეფნის ცენტრშია და მას აქვს შესაძლებლობაც და სურვილიც იყოს ძლიერი შემაკავშირებელი გოლი დასავლეთის და აღმოსავლეთის ეკონომიკურ ურთიერთობებში. ჩვენი მიზანია გავხდეთ თანამედროვე სავაჭრო სატრანზიტო ცენტრი, რომელიც
ხელშეუწყობს აღმოსავლეთ დასავლეთის ვაჭრობას. Სატრანზიტო დერეფნის განვითარება ბუნებრივად არის საქართველოს სტრატეგიული ინტერესი. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის ოფისში ხანძრის გაჩენის ბრალდებით ამავე სააგენტოს ყოფილი თანამშრომელი დააკავეს. Როგორც გამოძიებამ დაადგინა, ნასვამ მდგომარეობაში მყოფი ბრალდებული ფარულად შევიდა ინფოცხრის ოფისის სააპარატურო ოთახში და შურისძიების მიზნით ვიდეო კამერების შესანახ ჩანთებს ცეცხლი წაუკიდა. Შემდეგ ფარულად დაეუფლა ერთ-ერთ ვიდეო კამერას და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. გამოძიება ქურდობისა და ცეცხლის წაკიდებით ნივთების დაზიანების ფაქტზე მიმდინარეობს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს ძველი თბილისის სამმართველოს მეხუთე განყოფილების თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიული სამძებრო ღონისძიების შედეგად საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის ოფისში ხანძრის გაჩენის ფაქტზე დააკავეს ამავე სააგენტოს ყოფილი თანამშრომელი, რომელიც ნასვამ მდგომარეობაში მყოფი შევიდა ინფოცხრის ოფისში და შურისძიების მიზნით ცეცხლი წაუკიდა კამერების შესანახ ჩანთებს. ფარულად დაეუფლა ინფოცხრის კუთვნილ კამერას და ადგილიდან მიიმალა. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. Გარემოს დაცვის სამინისტროში რეორგანიზაციის პირველი ეტაპი დასრულდა. Რეორგანიზაციის ფარგლებში სამინისტროს ინფორმაციისა და განათლების ცენტრი, რამდენიმე სააგენტო და ზედამხედველობის დეპარტამენტები დაიმატა. ხათუნა გოგალაძის განმარტებით, ახალი გარემოს დაცვის დეპარტამენტის მიზანი არსებული დარღვევებისა და ბუნებრივი რესურსების უკანონოდ სარგებლობის აღკვეთა და პრევენციაა. ორი კვირის ვადაში ვაკანტურ ადგილებზე კონკურსები და ვაკანსიები გამოცხადდება, რომელთა შესახებ სამინისტრო მოსახლეობას ინფორმაციას უახლოეს მომავალში მიაწვდის. Გარემოს დაცვის სამინისტროს დაუბრუნდა ბუნებრივი რესურსების მართვის ნაწილი. ასევე დაუბრუნდა ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოება. გარდა ამისა აღდგა დეპარტამენტი, რომელიც პასუხისმგებელი იყო კონტროლის და ზოგადად კანონახსრულების სფეროში. გულისხმობ გარემოს დაცვის ინსპექციას. Ბოლო ზარი წელს რუსთავში 1200-ზე მეტი მ12 კლასელისთვის დაირეკება. სკოლასთან გამოსამშვიდობებელი ღონისძიება დღეს მე7 სკოლაში გაიმართა, სადაც საშუალო განათლების მიღება 12-მა მოსწავლემ დაასრულა. ისინი ახლა უკვე საატესტატო და ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის აქტიურად ემზადებიან. ახალ ეტაპზე გადავდივართ ცხოვრების და იმედია წარმატებებს მივახცევ და ყველა ჩემ კლასელს წარმატებას უსურვებ. წამს ჯერა და ღრმად ვარ დარწმუნებული, ისეთი კარგი ბავშვები არიან, ესენი თავისი პოზიციაა. Რაც გულში მჭირდა. ამ სახელწოდების წიგნის პრეზენტაცია ილია ჭავჭავაძის სახელობის ბიბლიოთეკაში გაიმართა. ჟურნალისტ თინათინ სიყმაშვილის პირველ კრებულში ლექსები და მოთხრობებია შესული. პრეზენტაციას მწერლები საზოგადოებისთვის ცნობილ სახეებთან ერთად ესწრებოდნენ. ავტორი წიგნზე რამდენიმე წლის განმავლობაში მუშაობდა. რაც გულში მჭირდა, ასე ქვია იმიტომ, რომ ამ წიგნში შევიდა ყველაფერი, ის ლექსი თუ მოთხრობა, რაც მე გულით ვატარე წლების მანძილზე. განვიცადე, ტკივილი იყო თუ სიხარული და ყველაფერი ეს გადავიტანე ქაღალდზე. აი ამ სახით მივიდა ეს წიგნი მკითხველთან. რაც ეხება სპორტის სიახლეებს, რუსთაველმა მოცურავებმა საერთაშორისო არენაზე მორიგ წარმატებას მიაღწიეს. სპორტსმენებმა ბელორუსიაში გამართულ შეჯიბრზე საუკეთესო შედეგი აჩვენეს. რუსუდან გოგინაშვილმა 400 მონაწილეს შორის სხვადასხვა დისტანციაზე ცურვაში 4 ოქროს მედალი მოიპოვა. პირველობა არავის დაუთმეს რუსთაველმა მოცურავებმა აზერბაიჯანის საერთაშორისო ტურნირზეც. მათ საერთო ჯამში 17 საპრიზო ადგილი მოდაიკავეს. ვიცურავი 50 ბრასი, 100 ბრასი და 100 კომპლექსი. საკმაოდ კაი შეჯიბრი იყო ჩემთვის, ავიდა 4 პირველი ადგილი და 2001-იან გოგოებში კიდევ ავიდა 1000. შედეგიანი გამოსვლა ჰქონდა კომბინირებულში და თავისუფალ კაიდაში ბავშვებს და მთლიანობაში კმაყოფილებივად შედეგები. Ბერძნულ რომაული სტილით ჭიდაობაში რუსთაველმა სპორტსმენებმა 3 ოქროს, 1 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ღია პირველობა სპორტ კომპლექს თბილისში ჩატარდა. პირველი ადგილები გიორგი ასანიძემ, ბექა გურულმა და დათო ბაბილოძემ გადაინაწილეს.
ორი ადგილი დავიკავე და ორი მესამე ადგილი ამ სამი პირველი ადგილის გარდა. კუნდურ ჩათვლაში მაყოფილი ვართ ჩვენი მონაცემები დღესდღეობით. დღეისათვის ვემზადებით ჭიათურაში ჩატარდება რესპუბლიკური ტურნირი, სადაც მონაწილეობას მიიღეთ. პირველ ორი მის ქალაქ ჭიათურაში. სინოპტიკოსები საქართველოს მასშტაბით მომდენო დღეების განმავლობაში მოღრუბლულ ამინდს პროგნოზირებენ. იწვიმებს ქვეყნის როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ ნაწილში. ხანმოკლე წვიმა და ელჭექიანი ავარაუდები ხვალ ქვემო ქართლში იქროლებს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში. ჰაერის ტემპერატურა იქნება. წალკაში დღისით პლუს 20 გრამით, პლუს 9 გრადუსი სითბო. თეთრი წყაროში ავარაუდებია დღისით პლუს 23 გრამით, პლუს 11 გრადუსი. დმანისში დღისით 19 გრამით პლუს 6 გრადუსი არის მოსალოდნელი, ბოლნისში დღისით 27 გრამით პლუს 11 გრადუსი სითბოა ნავარაუდები, მარნეულში დღისით 28 გრამით პლუს 14 გრადუსი, თბილისში დღისით 28 გრამით პლუს 14 გრადუსი არის ნავარაუდები, გარდაბანში დღისით 29 გრამით პლუს 14, ხოლო რუსთავში მოსალოდნელია დღისით პლუს 29 გრამით პლუს 14 გრადუსი სითბოა. ეს ყო ჩემს ყოველდღიურ არსებული ბოლო ინფორმაცია, ქრონიკა დასრულებულია, მომავალ შეხვედრამდე გემჩნდება, ნახვამდის.